ახა მამამისის შვილი რა იქნება, კაი? აშო. არა, გავიგო. მო, დაი, ბიჭო, დაი. ამდენი ხანი რა სყიდულო. მომე. დაო, იმან წაკანალბა, დაო. ბიჭო, მუშაობა მარა თუ გინდა რა ვქნათ, იცი? მივიდეთ აქ ადგილზე და ველაპარაკოთ რა. შორსაა, ბიჭო. აი ქუთაისში გაფიცე ყველაფერს, შორს რა შეიძლება იყოს. აი შორს, ბიჭო, კაი, კაი, რა ნერვებზე ხარ, რა ვთქვი, სინა. ამოდი, მივიდეთ. ხო და ერთ რაღაცა უნდა გთხოვო რა, იმას უნდა ველაპარაკებს, რომ დავილაპარაკებს, მე ერთორ ადგილას გამომყევი სიმ. თუ გაგდრო, თუცა. ბიჭო, მარიანა გოუში თვითში და თუ გინდა სტამბულში ზევიდეთ ახლა. ხო, ბაზარი არა. ცნეულებაზე სიყვარული ძნელია. ბიჭო, ემილები იმენო ჩაყალავს ყველა? შენ მამიდაშვილა? რა ვიცი ერთ თუ ჩემს კონდადეს. აა, ოჰ, მოდის ხალაგის იმედ. ბიჭო, მილებში ასე სუფთად რანაირად მუშაობს იმ? ეცა ბიჭო, ნახო კაცი. მე რა შეიძლება ვახა, როგორად ხარე თელეკუტაისი და თან მართლა ასე სუდა ტრაფერ მუშაობს, ის გამაგები. ბიჭო, მომისმინეთ აგერ, მე ვარ მონიტორინგში და ტრაქტორზე გავარ ზევიდან, სუფთად, კოხთად, ლამაზად. რა გჭირთ? მონიტორინგში დორი იყო, გამიტო. მომისმინეთ ცა. რამდენი ხანი უნდა ედგე კიდე ეგრე? დაგელოდოთ თუ შენ თამო? ცალია, რაც რა გინდა შენ? წავიდეთ მაშინ დავილაპარაკოთ რაღაც ის. კი ბატონო, ხო იმას დავტოვე ფორმას, ასე ხوار წამოვა. გეცვას, რა გინდა სუფთად ახარ, კოხთად ახარ და. რა იყო, რა მოგივიდა? მამალა ლორწუჭი, მიდი მალეკე. მონიტორინგში. ო, ესე ჩემო კარგო. ესე კი საღამოს არ იქნები, ხო? არა, არა, საღამოს ვერ ვიქნები. აი, ხომ მოგიყევი რა, ჩემი ავარიის ამბები რა. იქით ჩინელი, აქეთ ქუთაისელი, პატევის ცემები, ამისლა მოსვლა და ეხა ჩვენი ჯერია რა, ჩვენ ხوار დავჩებით ვალშია რა. ხო გაიგონია ლანისტერები და ვარდუაშვილები ვალს ყოველთვის აბრუნებენო. და ლანისტერები ვინ არიან? მაგარი სერიალია. ჩაგიგდებ მერე და ჩაუჯექი რა. აა, სიამოვნებით იცი. ხო, კაი, კაი, ჩემო ზვირფასო, წავედი ახლა მე რა. ჩოხა უნდა შევარჩიო, საჩუქრად გვინდა რა. ვა, ჩოხა კარგი მოგიფიქრებიათ. კი, ჩემი იდეა იყო. თავიდან ვიფიქრე ბაბუა ჩემის ჩოხას ვაჩუქებ მეთქი რა. მერე გამახსენდა რომ ბებია ჩემია მაგ ჩოხით მოტაცებული რა. ცოტა ბუტია ქალი იყო საწყალი ლილი.
და მეშინია იქაც არ გამებუტოს. მე საკურთხებზე არ მოსვლები და პრობლემები რო არ შემექმნას. კარგი. ხო. ალო, კატი შე? არა. კაი, კაი, კატი შე, კატი შე ჩემო კარგი. აბა კარგად. კაი ხო. ვენისონ მსის და ვარდა ვის მახარეო სასწაული ხედია ძმა ნახდათ იუ ხედი კი არა ველაბარაკეთ მომენჩოთ მაგათ ვის ისა ეს ასული პრობლემა ვინცა არა ეს პანჩი ვარ ევაზი ო მერკი მე მომაფიქრებია რაღაცა მითხარი ეთ იდეა გამისტა თავი თქვა ოღონა ხაი აფრიკული ლოკოგინები ამინდა მაგი უხარ მაშინოს მო თუ არ გინდა ლოკოგინებიო მენეჯმენტ შეიგეთო ეს ასტუნო რა სასაო დაგაჭმე მას ხვა სამახოს მო თუ გინდა იქიდან აარჩიეთ რომელიც გინდა თო რა ხო სასტუნო ამუშავეთ სასტუნოთო ტერას ამუშავეთ ტერასათო ანანჩი თქვენი ყავეთო თქვენი ბატონ პატონი აზგინა თუ რა ხო არ არის ბარ რესტორანი აღარ გვინდა ანუ ბარ რესტორანი იქნება სასტუმროში იმიგო ახლა არა ბაზარია თუ იქნება კაია ხო ბიჭო იმიტომ რომ მართლა მაქვს ნაფიქსი რა და რაღაც ჩემი ხედვები მაქვს რა ბარ რესტორანზე და იმაზე ხო ხდები და გასწორებს რა შენ ასფიქ ბიჭო აი ამან ჩაიბარა ის ტერასა და ბარ რესტორანი მაგრამ მე რა სხვაკეთ შეიძლება დაფსის უფროსი აი იყო ბიჭო აა აი იყო ასეულზე ბიჭო მომისმენ სასტუმროში იქნება საქმე სასტუმროში ვიქნებით ტერასაზე იქნება საქმე ტერასაზე ვიქნებით პარკირებაზე იქნება საქმე პარკირებაზე ვიქნებით ყველა ერთად რო გეინაწილეთ ე იერარქიები ბიჭო სხვა რაღაცას ვამბობ ეგ ეგრეა გასაგებია მესმის მაგრამ ფუნქციები არის სწორად გადასანაწილებელი. იმიტომ რომ მე სიტყვაზე ვაფახე, შეიძლება მინდოდეს ტერასაზე გავაკეთო ქალაქური საღამო და ამას უნდოდეს დიჯეიანი ივენთის გაკეთება და გადაწყვეტილების მიმღები პირი უნდა იყოს ერთი, ვინც ანუ კონფლიქტს არ გამოიწვევს, რა. არა, მაგაში მართალია ეს ეს. შედაც სტატისტიკა აჩვენებს, რომ რაღაცებში ვერ თანხდებით მე და ეს. ბიჭო სტატისტიკა აჩვენებს კი არა თქვენ იდეა თუ მოუწონთ იდეები გამაგებით რომ დაურეგო იმას და უთხრა საბრალო პასუხი და ჩამოყალიბებულად ლაბარაკო ადამიანს ხაც ბიჭო კი კი რა მომწონს რა იდეა მართლა მომწონს და კაროჩ მე რა შემილია იცი დაურეგო ჩემ მეგობარს რა ამ თემაში არის ძნუ კაჭპელი არის რა ძალიან მაგარი არის ამ თემაში ეს სასტუმროების თემა იცის ყველაფერში კარ დაგვაკვალიანებს ძალიან საკაიფოდ ნინა ბიჭო, არი ერთი რა, ქეთი ქვია, ჩემი მეგობარია რა, სტუდენტები, ანუ კურსელები რა, სამეცნიერო სწავლობდით ერთად. ჩვენ დაცვის მენეჯმენტზე სწავლობდა მაგი და მაგასაც ახლა ჩემსავით არ გამოადგა სამედიცინო დიპლომი და წავიდა იმაში, ამ სასტუმროებში და რაღაცეებში და კაროჩ მაგრა ერკვევა რა. დაურეკა ვაფშე არ გინდა, დაუკავშირდები გავიგებ რა შევა, როგორ არ მოვიკითხავ რა. დარეკე ბიჭო, რა თქმა უნდა, მაგას მანა თუ რამე იცის, კაი და რა გურჩევები, გინდა ყველაზგან გასა. ხო. შე რა ფიქრო შე ბოდიშით ბატონო გუგა და ფინანსებით ამას ამ იდეას მოგწონს რაღაცა თქვი წამომეტრანსე მე რა ვიცი გაგ იმ დღესაც გელაპარაკე და გითხარი ჩემი დამოკიდებულება და რა ვიცი ყველაფერი ტურიზმის სფეროსთან დაკავშირებით და რა ვიცი ძმაო მიდი და მოყვები რა მეტი რა გითხრა აგერა ძმაო და ვენდოთ იმ შენ ტოტემურ ცხოველს ნახოთ ეს შეუძლი. ნახოთ, ხა. იდეა კარგი. აუ რა. ველაპარაკი, კაროჩი. ახლა სვანეთში ვარო. პრეოფენინგს ვაკეთებ სასტუმროსიო რა. გასო? პრეოფენინგ სასტუმროში რაღაცა მენეჯმენტური ამბავია, ხო და ამ დღეებში ჩამოვალ ქუთაისშიო და რომელ სასტუმროშიც ვიქნებიო, სადაც ვიქნები, მოდითო იქო დავხდეთ, დავილაპარაკოთო, პრობლემა არ არისო, ნებისმიერ კითხვაზე გაგცეთ პასუხსა და დაგაყვალიანებთ რა. ბიჭო, მოიც ერთი ძამი. მე რო ხვალ მივდივარ თბილისში. მე რა, ნახავ თუ შენო რა პრობლემაა. ნუ გეშინია, არ გამოგაპარებთ, არაფერს არ დაგიმალავთ.
მიხედავს. ბიჭო, დამალვის გულისთვის კი არ გეუბნები, ბიჭო, მეიდა რომ ეს დავესო და აი. კაი, ბიჭო, გაჩერდი, რა იქნება, ბიჭო. აა. აი, გადავხედავ ხეც ისე. ვანაირად იცის, ბიჭო, თქმას. აი, გამარებდე თავი. ბიჭო. გამარჯობა. დაარჩევა. გუგა ხეცურიანის სახელზე არის ამანაც და მიცხეს რომ შემიძლია მიიღებში დავტოვო. შეფულებაშია, მაგრამ რო ჩამოვა გადავწე. კი ბატონო. აჰა. აი, აქ მოწეთ ხელთუში. აჰა. მადლობა. მადლობა ნახვამდის. კარგი დღე. თქვენც. ათი წუთი გაფიქრო და მეხსები რა გვიდა აქს. ეს ერთი უნდა ნახო რა. ჩემ ბავშვის მეგობარი. ნახოთ და გავიდეთ რა. მე მოდის. ეგია ბიჭო ერთი? Я. Да. Ну да. Хорошо. Я сыза. Шивала. Чемиз багаца, айца. Гостия сасиамунова. Чемиз сасиамунова, Маша. Просто шефертхили хам, радо. Бужо მე йогаზე ხო გადაიდე. А да цона мишли да херса бадара чамები ფერტხეს, ე. Ара. Айя, გოჯ ჯაზე ხა. დამოდი, რა მსგავარ, შევიდე ჩიგი. შევიდეთ? მოკლე ვაგოსტია. საწავა, აბა. ამასაც ასიდან შევიდე. დუდა. ვენა. შევა, ეს ხალის ნორთვით. ყვარი ვარ ჯიშა, ნუ. ათენა. ზეშა, ისო, ჯერდა. ასე ვერთობე სალაბარო გაკ კი მიდი ერთ სამ ნომერს გეტყვი და დარეკე რა ხე 593 12 აჰა 37 12 და თუ აიღო მომეცი გავიდე Алло? А. Алло. Хо, მე ვარ, ივიკო. არ გამეთიშო ერთსა. აა, შე. რა გინდა ივიკო, რატო არ მანებებ თავს? არა, მინდოდა და ლაპარაკება რა. რაღაცა დამესიზმა თან და მეთქი როგორ არის თქო ესე. მოკითხა მინდოდა. ხო და ეს სხვისი ნომრიდან დარეკვა შენ ორიგინალური გგონია თუ რა არის? ხო არა, თან ისეთი სიზმარე და მესიზმარე რომ აი, კაცო. ანუ როგორი პონტი იყო, იცი? და მესიზმარე რომ ჩვენ სადაც შევხვდით პირველად რა, ზუსტად ის პარკი და მესიზმარე და თან შენ მოდიოდი იმ კაბით რა, რომ პირველად ნახვათ როგორ შევხვდით ერთმანეთს. იმ კაბით მოდიოდი და მე ხო ხვდები რა, ჩვენი გაცნობა მე დაჟე არის პირველი კოცნა ჩვენი და რაცეები რა და დიდი ამბები და აი როგორი ცხადი იყო თან იცი აი ვერ გავარჩე რა ცხადი იყო თუ რეალობა ხო არის ეგეც სიზმრები რომ აი ვერ არჩევ რა ცხადია თუ რეალობა და აი ცეგრე იყო რა და მაგითო მინდა და დარეკვა და ისე საერთოდ რა თქვა მინდა რომ ვინც გესიზმრებაო ესე იგიო ძალიან გიყვარსო და გენატრებაო რა და მაგიტო გესიზმრებაო რა. ეგრეანა თქომი რა. ივან, შენ რასაც მე გელაპარაკები ეტყობა არ გესმის და ამიტომ გეტყვი შენ ენაზე. აშოლ ბონ რა. აჰ.
Браво. А. Кого свела параке да? Куархар да менатребио. А. Шевалихт ме. Хеда, бичу, шен реби хтеба. Да, да. Йоан саинтересу рагацеби, еге, дарбаши. Костя, шиз, дороги, миде, дамо твали, ра? Миди, миди, зва, миди. Да, твали, ра, ра, умле. Да, ра, ра. Иди, иди, гей вардзеше, бадар, мдеви, там баши. Бичу, чони е сада? Чони е, бичу, ари Америкаше. Америкаше са, бичу. Сами твои яра, бичу, пехкит санам, бивидода сазгам. Да, сам. Ала? Сами твои яра пехит? Чтилует Америка беда, убебеда, егегес. Ну, это гадастера, а сэн имена индени яра, сэн. А, сидзо, хайч. Цармеид гинес, има. Колумби, упромале, че беда Америка, ше. Витре чони я сэн. Ах, чони я, бичо. Ям дени хане, я винах. Чехтиан не сакат, си. Чехтиан, ја видов мувинг за мушао се. Нахијар Бруклинс мага на утана, маси го сакаш. Чехто, бичу, чехто. Лакен, може тоа на. Е, мале ми дивече. Вакте во, хон цаво, хон. Мале пари е со, а. Он што ба? А, во, мале десно, тоа мале. Ки, мале цаво, може. Ну, тоа фаќа, чешо. Ukan chovám i gaz. No jo. Tady, chovíš. A přede, já to šidám. Co ten chlapec? A co ten chlapec? Ani. Ani ne. A co? Tak, čerstvý. Koko, kde dám Mirek a Iman? Вин, отерен Пауэлма. Ара, цхал каналам. Кута еще цхал канали куя. Тара, он и рагит ха. А я к Марсламу дому гикуя. Давеси змре турна гайге. Давеси змре о чвени пирвели шехведрау. Суст адмахсус рак аба гетсуау да их гетсуау. Мере чвени пирвели коцнау. Так вела зэгай. Эсэ хшират имито меси змре биор. Кветсно биерадо. Сушен зоу пикробо. Та маги спралија. Ај нормалурија, еха ек. Моми спене да, бантијани гитари хас хвар да украус. Ну еха бантијани гитари ар копила, мара ај чаму ма, донат елепонзера. Та мера шен ра утхари. Рас ветхо дина, ари ци хара супа сухеб, ди. Ај сем кац рад. Диях, ари мсахуреб стура. Хога клеп топи, ма дира даусхте такта. Чаму схте. Даме хмара. Заболз, гадац койт, а? Рисияр чевакин, да? Рахте, байцы, мама чем схауз натхули, ес бавшу цхавропс зугдичи. Хода еха, модис нам бавшу с табаде бестгэда, мама чем ам тхавару, рагаца лептопи шевурчи ото, ундару ачукос. Огонт, гвиндаро, тан гавук завнот ик, да хуар икнеба проблема. Гава проблема икнеба, сад вак завнит? Зугдичи, тко, зугдичи. Гей, мойца ехлави шевиде сайдзе, да? Еше хэта нехэ? Нехэ?
ინა მე ვერ ვერკვავი ხო იცი ამ ტექნიკაში და რაღაცეებში და რაღაც 2000 ლარის ფარგლებში შემერჩევინე ისეთი რომ ბავშვმა ითამაშოს და გამოიყენოს რა რა ა მივხვდი რა მოიცა მივხვდი შენ ზუსტად რა ძგენდა ეხლავე მოიცა მე მგონი აი ეს იქნება აი ნახე აი ეს ნახე ძალიან კაი გადასარევია სახში მიუტანენ აბა რა სიზავენ ეგა მის სამარს და ნომერს მიუთითებთ და 2 სამ დღეში ჩაუტანეს სადაც იქნება ა ნახე ამასაც ფანტასტიკური და ძლიერი მონაცემები აქვს და ივიკოს ხარ გაუგზავნოთ ინა რა გინდა ხა ის გითხრა რაც ივიკოს უთხარი ტელეფონზე დღეს გეხუმრე კაი რა იყო გავი გერო ძალიან ხუმარა ხარ მაგრამ გადამიდა ეს იუმორი და მიხედე მაგას კაი მითხარი მის სამართი ჯენ თაი ხო და ეგა ლიუ რენჯა სონგენი ზმა ჩანტონ და ეგა მაუზო დანს ხაიო იქ სონგენი ტეიკა დესე გოლუცია სალამურია თორა ვაზი ლაზმურა თუთხარეს შეგოლუცია თორა დაჯუკარია თქო ბაბუა მისის ნაკონი ეს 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 თანფონა დონჟი ლიუგე თათა ეე იძიმ ბუზაილა სონჯანოვა ჩვანჯავა აბა სონჯავა დე დე ჩვანჯავა თო და ეგა თაი თუ დონჟი შეგუი ბგუი ეს სიყვარული არ გამოგჩეს რა ჩვენი სიყვარული და ეს უთიეთობა რაც აკოკა გაიგე ჩემო ასე გაფიცები რა ყველა ეს სიყვარული არ გამოგჩეს და კიდე მაღლა რა თარი თავისუფლება მაუნთინ რა კაი ბიჭო კაი ბიჭო კაი სიძულია ნუშიათოხა ბიჭო ეს კაცი გადაუთარგმინდა ბიჭო რაც მოვიდა პირი არ გაუჩერებია ელაპარაკება და ეთყოდა მაგას კი არა ძამი შენ შემოგე ამა ყველაფერი იცის ამის მარტო თანაშემწე კი არა ვარ ამის გიდიც მე ვარ ესპანის მე ვარ მეგობარი ძმა კაცი იგი ოჯახია ჩემი ბრატ და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის ცი ამას მოდის და მეუნება ბოშერო შეგეძინება მომანათლიეო ეჯო ამაზე ტკბილი რა შეიძლება რომ ამორ შორის ჩამოყალიბდეს რას ამბობ ასიო ძმაო შენ გენაცვალე შენ რამხელა საქმეს აკეთებ ძმაო რო იცოდე შენ გულ შემოველი ძმაო მადლობისმეტი რა მეთქი ხვეებს და უცხოებს რაც უფრო შევაყარებ ჩვენ ქვეყანას ეგ ჩვენთვის და ჩვენი შვილების უკეთესი არ არის შენ გენაცვალე ძმაო შენ აკეთებ მაგარ საქმეს და გიმარჯოს ჩემს შემოგები არჩი ეს რა კაცი დამტაპენია ბიჭო შენ გაგიმარჯოს ღმერთო ამნაირი გახარებული ეს მე სუხიშვილების კონცერტის მე არ მინახია ძმო გენაცვალე ძმა ხავდა ეგრე ბიჭო მოდი შენ შენ ესე კარგად ვერ უკრავდი ფანდურზე როგორც მახსოვს და საიდან სადაც შემოკარგო და პოლონეთში თავისუფალი დრო მქონდა ეს იქ ავდა იქ მეკდო იმაში რა ქვია აა თავისუფალი დრო რო ქონდა ესე თავისუფალი დრო რატომაც პოლონეთში პოლონეთში თავისუფალი დიახ აა ხოდა ბიჭო რას მეუბნება შეხედე კლავჭიდელი ვიყავი ყოფილიო რა ესე ამის ლოტოზე ვარ ლოტურზე ვარ რა ორჯერ უნდა ყოფილიო და რაღაცას მეუბნება რა და მეთქი მეცამახ რაღაცა ცოტა გამოცდილება და თუნდაც დავდოთ მეთქი რა ბიჭო ხარში ვაჯობ მაგრამ როგორც კი აი თითებზე გამოსვლა დავიწყე და ვერ ვქენ მე დაგეჭიმა პირამიდა და დაჭიმული პირამიდით ერთიანად გამოსულიყავ ბიჭო ცადე ეგ რამოდენი მეჯე მაგრამ ჩამატრიალა ყველა ჯერზე რა ასვალიშო ბიჭები. ო, იმას უყვებ იმ ამბავს. ამერიკაში ხელი გადავწია თქო მე რომ. აი, ერთხელ ცხოვალიოში აქვს რა. ხო, აი მაგას რა. ჩემი სახა მაინტერესებს ისე. აა, ერთ ვარიშო. ეგ გასაწყვია ხა ეგეთები. იმას ხო ყველა ფერსებს? ძის დავტოვებ არა. ყველა ფერსს დავშორე. აი, მაგას რა. ო, მაგას. მოდი მარცხენა გადავწია. თქო დავსტარტოთ და ის. აი, თუ ზახოვინ მე დასასტარტო. არ გინდა რა, გაბუ დასტარტო. ასე ბიჭები. დაასტარტა ჩვენ გავასწორეთ და შენ რომ დაიძახე რედი გო ესე როგორ სწრაფად რა უა ხა ქართულად ვთავარაკო ინგლისურად არ ამაწე ზურა ძალიან მარტივია რედი გო სწრაფად როგორ მიდი რედი გო ოპა აა გასტა ასე გაგძელდება დილა დავა რატო შეხლიტავ ხო დავა აა აი ბიჭო დავა და უცებ წევედი მე ნაკინა დაამინა კიდე მოწველი აი რა იყო ბიჭო რა მიდი კაპ აბა ოპ ოპ
შენ გენაცვლად. კაროჩე კაროჩე ჩინეთში ქართული კულტურის დღეების კონცერტს ხსნი შენ. შენ გენაცვლად რა აი ახალი გამოწვევები ჩი არ ვიცი სახალ გამოწევს. აბატონო შენ. ბიჭო არჩი. დაგისუნ. ახალი გამოწვევები კი კაია მაგრამ მე უფრო რა მაინტერესებს. კოლონეთში შენ თავისუფალ დროს მუშაობდი თუ მეცადინეობდი? რა იყო ამჯერად მუშაობდი იუღე რო არა ბიჭო როგორ ამჯერა ვარა სალამურზეც ვერ უკრავდი ესე კარგა ჩვენ და კაია კაია კარგად გიმუშავია ვარშავა კოლონეთში მაგარი აი ჩემი მუსტანგიც მოვიდა ვასი ეხა დავჯდებს უყველა და მე უნდა წაგიყვანო ცხრამდე სიყო გაფიცე არა სიმო მიგვიყვანენ დაგვაბინავებენ არ ნერვიულო კაი ეხოცე უხერხულა მადლობას გიხდი აი ზაპონტია ეხა რა არა ნო ხო აგიხსენი ჩემი ოჯახი მადლობა როგორ არის სიესი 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 მიყვარხარ აინი ჭირივი აინი ო აინი ო აინი აინი ენაცვალ ენაცვალ ენ გეხოდი სიესი ეს ვაგამოვიდა გამოვიდა ბიჭო აინი აი მაი ჭუიტი არე ჭუიც გეხოდო წინდი ყველი შამა მიყვარს ლებილის გაგრაჭუნდებაო ოხო დაგოგოს კოცნები და თვალი შაბაჭუნდებაო დიახ ვომენ სენჩუ განშოუ იშა ჯენგუიდე მასაჯი ო ქუთაისო საქართველოს დიდო ალაგო ყველა ქალაქზე უძველესო მამა ქალაქო დავყურებ შენი ისტორიის ფურცლებს გადაშლილს აქ უმღერია სიყვარულზე ბესიკ გაბაშვილს